მოგეს ამბობთ კიდევ ერთხელ ჩემ წინა ორმა გამომცდელმა გამოსული შეეხო გარკვეულწილად შრომის საკითხს საქართველოში პირდაპირ ვირიბად და იქიდან გამომდინარე რომ დღეს პირველი მაისია ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანია უფრო მეტი ვისაუბროთ შრომაზე საქართველოში და ზოგადად შრომაზე პერიფერიაში. ჩვენი პროგრამის ფორმის პროგრამას რო გაიცნობოდით, უკვე ცხადი გახდება, რომ ასე ვთქვათ, მთელი ფორუმი ოპერირებს ერთგვარად დიქოტომიაში ცენტრსა და პერიფერიას შორის, გლობალურ სამხრეთსა და ჩრდილოეთს, ან ვგნებავთ განვითარებად და განვითარებულ სამყაროებს შორის. და დღევანდელი ჩემი მოკლე მოხსენება მინდა მოხსენებაში უნდა სწორად იმაზე ვისაუბრო, რა სპეციფიკა აქვს შრომას პერიფერიაში. და აქ სამ ძირითად მახასიათებელს გამოყოფ. პრინციპში აქედან პირველი ორი სცენარი დავარქვი, ანუ რამდენიმე სცენარი არის, რაც შეიძლება სცენარით ვითარდება შრომით ურთიერთობები. ამათგან პირველი ორი საკმაოდ კარგად არის დოკუმენტირებული, შესწავლილი სხვადასხვა გლობალური მასშტაბით, თუმცა მესამე ვფიქრობ განსაკუთრებით მისადგება საქართველოს შემთხვევას და მასზე უფრო მეტად გავამახვილებ ყურადღებას. მაგრამ თავიდან უნდა დავიწყოთ, რატომ არის რა განსხვავებული სპეციფიკა შრომის პერიფერიაში. პირველი ალბათ რაც გაგვახსენდება, ეს არის რეალობა, როდესაც მესამე ქვეყნებში ხდება ნედლეულის მოპოვება, ქემერ წიაღისეული თუ სხვა ნედლეული ხდება მისი და შემდეგ ხდება მისი ექსპორტირება გლობალურ ჩრდილოეთში, განვითარებულ ქვეყნებში, სადაც ის გადამუშავდება და ძირითადად სწორედ იქავე, ანუ ცენტრში მცხოვრები ადამიანების ინტერესები მათ მოთხოვნებებს ხმარდება. თუმცა არის ისეთი, შეიძლება იყოს მოვლენ ბიზნესი განვითარდეს, რომ ეს პროცესია უკანვე დაუბრუნდეს პერიფერიას, ანუ იმ ქვეყანას, რომელმაც ეს ნედლეული მოიპოვა, ახლა დაუბრუნდეს გადამუშავებული სახით და შესაბამისად გაცილებით უფრო მაღალი ფასით. სანამ ამ სხვადასხვა სიტუაციაზე ვისაუბრებ, ალბათ აუცილებლად უნდა მეთქვა ის, რომ ის ზოგადი და საერთო, რაც აქვს ამ სხვადასხვა სიტუაციას, რომელსაც მე აღწერ, ჩემი აზრით არის ის, რომ თან კითხვაზე, რომ შრომას, რომელიც პერიფერიაში ვითარდება თუ ასე ვთქვათ იხარჯება, უფრო მეტი საგებელი მოაქვს გლობალური ჩრდილოეთისთვის, ცენტრისთვის, ვიდრე თავად იმ ქვეყნისთვის, რომელშიც ის განხორციელდება. და ამის, ანუ ყველა იმ სხვადასხვა სიტუაციას, რომელსაც ნახავთ, მე ვფიქრობ საერთო სწორედ ეს აქვს. პირველი, რაც აღწერეთ სიტუაცია, ასე ვთქვათ, ნედლეულის ექსპორტიო ქვეყნებთან დაკავშირებით, აქ უნდა ვთქვა ის, რომ შეიძლება ინტუიტურად ვთქვათ, რომ ეს არც ისე პირდაპირ კავშირშია საქართველოსთან, იმიტომ რომ საქართველო არ არის რაიმე, ასე ვთქვათ, არ გამოირჩევა რაიმე ეგზოტიკური პროდუქციის ნედლეულით და მისი, ასე ვთქვათ, წარმოებით და ექსპორტით. თუმცა ცხადი აქაც გვაქვს გარკვეული გადაკვეთა და აუცილებლად უნდა ვახსენოთ აქ ზიარისეულის მოპოვება საქართველოში და ვფიქრობ შემთხვევითი არ არის ის, რომ გასულ წლების განმავლობაში სწორედ ზიარისეულის მოპოვება, ჭიათურა, კაზრეთი და სხვა, სწორედ ეს სახელები ისმოდა, როდესაც შრომით კონფლიქტებზე იყო ქვეყანაში საუბარი. ანუ სწორედ ეს სექტორი, რომელიც ასე ვთქვათ პირდაპირ ნედლეულ სახით გაედინება ქვეყნიდან, ყველაზე მეტად ხასიათდებოდა შრომით კონფლიქტებით და ვფიქრობ, ეს არ არის შემთხვევითი. მეორე სიტუაცია, ისევ რაც პერიფერიას ახასიათებს და შრომის პერიფერიაში, არის ისეთი მდგომარეობა, როდესაც მოვლენები ძირითადად მხოლოდ პერიფერიაში ვითარდება, ოღონდ ვითარდება საერთაშორისო მულტინაციონალური კომპანიების ადგილობრივად ორგანიზებულ წარმოებაში. განვითარებადი ქვეყნები, ქვეყნებისთვის დღეს მოგეხსენებათ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომელიც უხმოდმოლია, როგორც დრონიკამ გვითხრა, არის ასე ვთქვათ ერთადერთ განვითარების გზად მოიაზრება. თუმცა ბოლო დეკადების განმავლობაში ჩვენ მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა რეგიონში და ქვეყნის გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ამან მიგვიყვანა ეგრეთ წოდებულ სვეტშოპების გაჩენამდე, ანუ ისეთ წარმოების კერების შექმნამდე, სადაც შრომა არის ძალიან ძიმე,
პეკარული, ანაზღაურება არის მიზერული და ეს ხდება და იქ ამ გლობალურ სამფრეთში ხდება იმ პროდუქციის წარმოება, რომელსაც შემდეგ ძალიან ცნობილი ბრენდები უკვე ყიდიან გლობალურ ჩრდილოეთში და საერთოდ გლობალურად. ანუ შემთხვევითი არ არის და ყველა ვიცით, რომ ასე ვთქვათ, ცნობილი ბრენდების ნაწარმოები არის ამაში, რომ აიღოთ მათ აწერია, რომ ის დამზადებულია ბანგლადეში და მალაიზიაში და არა ტურინში ან ლონდონში, ხო? ეს მეორე შემთხვევა ასევე ისეთი შემთხვევა, რომელიც თითქოს უცებ რომ დაგვიხდეთ საქართველოს ძალიან პირდაპირ მიემართება. მაგრამ აქაც გვაქვს კავშირი. კერძოდ გაგახსენებთ იმას, რომ მაგალითად იმერეთში და ასევე აჭარაში არის ტექსტილის ფაბრიკები, რომლებიც სწორედ მსგავსი პრინციპით მუშაობს. სამწუხაროდ ჩვენს აკადემიურ სივრცეში დიდი ადგილი არ ეთმობა ამ სივრცეების შესწავლას, თუმცა არსებობს გარკვეული კვლევები, რომელთა წაკითხვა გვაჩვენებს, რომ პრინციპში იქაც იმ სამრეწველოებში არსებული ფაბრიკებში არსებული მდგომარეობა დიდად არ განსხვავდება იმ მიბრძოლებული სვეტშოპებისგან, რომლებიც ჩვენ პრობლემებსაც შესახებაც ვიცით ჩვენ მაგალითად გლობალურ სამფრეთში. მაგრამ ჩემთვის პირადად მესამე სცენარი, რომელსაც ახლა მოგახსენებ, გაცილებით უფრო საინტერესოა და ვფიქრობ, რომ ის არის საქართველოსთვის ყველაზე რელევანტური, თუ შეიძლება ესე ვთქვა. და ეს ერთგვარად უკავშირდება ამ მეორე სიტუაციას, მაგრამ აქ საქმე მე მინდა, რომ ანუ მე ვფიქრობ, რომ ფოკუსი უნდა შევცვალოთ და ვისაუბროთ არა იმაზე, თუ შრომა როგორ არის ადმინისტრირებული, ანუ განაწილებული და ვისმე დაქირავებული, არამედ იმაზე, თუ რას ქმნის ეს შრომა, რომელთაც ადამიანები დაკავებული არიან საქართველოში, საქართველოზე ვისაუბროთ. და რას გულისხმობა მასში? ანუ თავი კითხვა ჩემთვის ასეთია, რომ ეს შრომა ქმნის რაიმე ახალს, ღირებულს და ინოვაციურს, რაც ქვეყანას მისცემდა ეკონომიკურად წინ წაწერის საშუალებას, თუ ის უბრალოდ მიმართულია სტატუს კვოს შენარჩუნებაზე. და ახლა უფრო ცუდად მოგახსენებთ ამაში, რას გულისხმობ. თორნიკემ გვაჩვენა კონკურენტუნარიანობის ინდექსი, ოღონდ ეს იყო ინდუსტრიული. სადაც ძალიან ცუდი პოზიცია გვაქვს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ თუ ინდუსტრიულ კონკურენტუნარიანობას თავს დავანებებთ და შევხედავთ უბრალოდ მეორე, ზოგადად გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი, იქაც 117 ქვეყანა 67 ადგილზე ვართ. და უფრო კონკრეტულად თუ ვიტყვით, ანუ მოკლედ კონკურენტუნარიანი ეკონომიკა ძალიან მცირე არის, ფაქტორად არ არის. და განსაკუთრებით მოვიკოჭლებთ იგივე ინდექსის მიხედვით, თუ ვისაუბრებთ ადამიანური კაპიტალის ქვე კატეგორიაში. ადამიანური კაპიტალი ეს პირდაპირ უკავშირდება სამუშაო ძალას და პირდაპირ უკავშირდება შრომას. და ასე ვთქვათ, ამ ადამიანურ კაპიტალის კიდე ქვემოთ თუ ჩავშლით თვითონ ეს ასე ვთქვათ მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი ამ ადამიანურ კაპიტალის ქვეშ უყურებს ქვეყანაში მეცნიერებისა და ინჟინრების რაოდენობას. ანუ პირდაპირ ეს ინდიკატორი გამოიყენება. მე რა თქმა უნდა შორს ვარ იმ აზრისგან, რომ სხვა პროფესიების ადამიანების შრომა არ არის მნიშვნელოვანი და არ შეაქვს სულ ქვეყნის განვითარებაში, თუმცა აქ ალბათ უნდა გავიხსენოთ ის, რომ ჩვენ ცხოვრობთ გლობალიზებულ და ტექნოლოგიზებულ სამყაროში, სადაც ინოვაციები პრინციპში გადამწყვეტია იმისთვის, რომ ქვეყანამ გლობალური მასშტაბით გახდეს კონკურენტუნარიანი. ამდენად აი ამ მეცნიერების და ინჟინრების შრომა, პრინციპში მეცნიერების შეგვიძლია თქვა, მხოლოდ არის ცხადია განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. და ერთი საერთოდ მიყავს ეს საუბარი არის ის, რომ თუ თქვენ ნახავთ სტატისტიკას და შეადარებთ რა მდგომარეობა გვაქვს ამხრივ ჩვენ საქართველოში ქართულ დასაქმებულებს შორის და იგივე გლობალურ ჩრდილოეთში განვითარებულ ქვეყნებში სამუშაო ძალა როგორ ნაწილდება, ცხადია ძალიან დიდი ასიმეტრიას ნახავთ. ჩვენ გვაქვს ფაქტობრივად წინა წლამდე არ ქონდა შესაძლებლობა, მაგრამ 2018 წელს, როდესაც სტატისტიკის სამსახურმა ჩატარა სამუშაო ძალის კვლევა, პირველი კვლევა საქართველოში, ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა დაგვენახა პოზიციების მიხედვით, როგორ არის განაწილებული ჩვენი სამუშაო ძალა, ანუ სად მუშაობენ ადამიანები, რას აკეთებენ და რას, ნუ ამის მიხედვით შეგვიძლია მე ვივარაუდოთ რას ქმნიან. და ამ მონაცემებს ცოტა თავხედე, საინტერესო იყო ის, რომ ფიზიკის, მათემატიკის და საინჟინრო მეცნიერებების დარგის წარმომადგენლები დასაქმებულებს შორის არის 3.2%. შედარებითვის მინდა გითხრათ, რომ სხვა განვითარებულ ქვეყნებში ეს საუბარი მოს ძალიან ის მოწინავე ეკონომიკებზე, ცხადია ეს მაჩვენებელი 10-ზე მოთ არის.
ანუ რისკა მინდა რომ შრომა და ახლა ეს ხალია გასაგები რომ ეს ну ქართველები ვინც ხედავთ აუდიტორიაში ხედია თქვენთვის არ იქნებოდა ძალიან გასაკვირი ეს კარგად აჩვენებს რა მდგომარეობაში ფესტივალში მიცნირება მაგრამ საუბარი მაშინ უნდა გავხსნათ კითხვა მაშინ რა საკეთებს სამუშაო ძალა ანუ ფაქტია რომ ჩვენ რაიმე ინოვაციური გარღვევების მასე აქ დავარდ ფანზე სამწუხაროდ მაგრამ მაშინ რას ქმნის სამუშაო ძალა და აქ უნდა ვთქვათ რომ პრინციპი დარჩენილი ნაწილი ესე იგი ნახევარი ჩვენი სამუშაო ძალის დასაქმებულია სოფლის მეურნეობაში როგორც ნუ ასე კლასიფიცირდებიან ანუ ეს გახლავთ მათი შრომა არის ძალიან ძიმე, ძალიან რთული, მაგრამ ამავდროულად ძალიან არაპროდუქტიული. და ეს პროდუქტიულობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განზომილებაა ჩემი აზრით, რომელიც ასევე პერიფერიულობისთვის არის სპეციფიური. ანუ ეს ადამიანების ჯგუფი, ანუ დასაქმებულების 48% ფაქტიურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ თვით გადარჩენაზე უფრო ზრუნავს, ვიდრე რაიმე ტექნოლოგიურ და მეცნიერულ წინსვლაზე. მაგრამ ამათ გარდა მეორე ნახევრიდან ყველაზე დიდი ნაწილი ჩვენთან დასაქმებულების შრომობენ სერვის და ვაჭრობის სფეროში. კერძოდ მათ უკავიათ ამ სფეროებში დამხმარე და ასოცირებული პოზიცია, დამხმარის პოზიციები. და ფერმიდა გადაგახსენოთ სხვა კვლევებიდან რომელიც ქვეყანაში ტარდება შრომის ბაზრის კვლევებიდან რომ ყველაზე მოთხოვნადი და ესეთი ყველაზე რაოდენობრივად ყველაზე ხშირი ვაკანსიები არის თვითონ სწორედ მაღაზიის კონსულტანტების, გაყიდვების აგენტების და ასე შემდეგ. ანუ ეს ამბლებს გასაკვირი, მაგრამ თუ ამ ყველაფერს შეიძლება ეს განსაკუთრებით ქართველებისთვის ვინც აკითხებართ იყოს ყოველდღიური რეალობა და ფიქრობთ ალბათ რატომ მოსვამთ ასე ხას. მე მინდა რომ ამას შეფეთოთ ისე რომ შრომა რომელიც რომელსაც ეს ადამიანები ეწევიან განსაკუთრებით სერვისის და ვაჭრობის სფეროში არის მიმართული ინდივიდუალურ დონეზე თუ ვიტყვით მათ თვითგადარჩენაზე მაკრო უფრო ზოგად მაკროეკონომიკურ სპექტრში თუ ვიტყვით მიმართულია ქვეყანას უნარჩუნებს სტატუს ქოს და მეც არაფერს ანუ არ მიყავს ქვეყანა განვითარების შემდგომი ეტაპისკენ. განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ ისიც რომ ვაჭრობას როცა ვახსენებთ რომელიც ყველაზე დიდი სექტორია სოფლის მეურნეობის შემდეგ საქართველოში ისეთ ქვეყანაში სადაც წარმოება ძალიან დაბალ ნიშნულზეა და რომელსაც ისტორიულად უარყოფითი სავაჭრო საldo აქვს ვაჭრობა ნიშნავს იმას რომ ეს ადამიანები ანუ სამუშაო ძალის დიდი ნაწილი დაკავებულია იმპორტირებული საქონლის გაცვლა გამოცვლით და გაყიდვით. ანუ როგორ თქვა, მე არ მინდა რომ ამ დავაკრინო ამ ადამიანების შრომა, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არის ჩემი მიზანი, თუმცა თუ ჩვენ შეხედავთ ასე ვთქვათ გლობალურად ეს შრომა ქვეყანას არასდროს იწასდროს საშუალებას, ძალიან ისე არა შეიძლება არა აკადემიურ ენაზე რომ ვთქვათ. მაგრამ მაშინ რას და ვის აძლევს ეს ყველაფერი ხელს? იგივე სერვის სექტორში ჩვენთანაც როგორც უკვე აღნიშნა პირდაპირ უცხოური ინვესტიციები საკმაოდ მაღალ ნიშნულზეა და ან პრინციპში ამ სექტორში დასაქმებული ადამიანებისთვის ერთადერთი მოგება აქედან არის საშუალოზე დაბალი ხელფასები. ხოლო დანარჩენი კომპანიის მოგება იქნება, რა თქმა უნდა, მოგება, რომელიც უკვე ქვეყნის ფარგლებში გარეთ გადის და ამით აიხსნება სწორედ თორმეგეს მიერ უკვე კარგად ნაჩვენები მონაცემები, რომ მთლიანი ეროვნული პროდუქტი საქართველოში ძალიან დაბალია, ანუ ადგილზე არაფერს არ ვქნით. და რა შეიძლება თქვენ შეიძლება ვთქვათ, რომ იცით რა, კი, მაგრამ გადასახადებს იხდიან ეს კომპანიები, მაგრამ მაშინ ცხადი ისინი იხდიან, იმედი მაქვს, რომ იხდიან, მაგრამ მაშინ ჩნდება ესეთი კითხვა, რა სხმარდება ეს გადასახადები, იმიტომ რომ ეს მათი მიერ გადახდები გადასახადები მნიშვნელობს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ისხმარდება ქვეყანაში განათლების, ჯანდაცვის და განსაკუთრებით მეცნიერების განვითარებას, რომელიც თქვათ გარკვეულ მომავალ პერსპექტივაში მაინც ქვეყანას მიყვანდა იმისკენ, რომ თვითონ შექმნას ღირებული და თავისი დასაქმებულა შრომა, სამუშაო ძალის შრომა მიმართული იყოს ახლის და ინოვაციურის
შექმნისკენ. Და ერთი საგულის მოსაკითხი არის კიდევის, რომ ეს ამ მსგავსი უცხო ინვესტიციებით შექმნილი სერვისები, ძირითადად სერვისები საქართველოს შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში ისე უცხო, ანუ მაგათა ტურისტებზეა გართული. ანუ ესე იგი ქართული სამუშაო ძალა, მშრომელები პრინციპში ერთადერთ სარგებელს იღებენ ისე მეორე დაბალ, საშუალოზე დაბალ ხელფასებს და ანუ თავდამ სერვისების მოხმარება მათთვის ფუნების საგანს წარმოადგენს. Ანუ საერთოდ ჯამში ვუყურებთ დავასრულებ იმით, რომ თუ ისე დავუბრუნდებით ცენტრალურ საკითხს, რა განსაკუთრებული მახასიათებელი განზომილება აქვს შრომას პერიფერიაში, მე ვიტყოდი იმას, რომ ამ შრომას მოაქვს გაცილებით მეტი სარგებელი, მოდით ვთქვათ ესე, არა ადგილობრივი სამუშაო ძალისთვის, ხოლო მისთვის ეს უკვე შეგვიძლია შემდეგ დღეებში კიდევ უფრო ფართოდ გაშალოთ და მე ვისურვებდი, რომ ეს მდგომარეობაში იცვალოს და ჩვენი მშრომელები შრომობენ არა მხოლოდ თვითგადარჩენისთვის, არამედ შეიძლება საკუთარი კეთილდღეობის უზრუნველყოფა და ასთავარია ქვეყნის განვითარება. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა. დიდი მადლობა დანე მიხარია, რომ მონაწილეობ ამ მნიშვნელოვან ფორუმში. მე გამოდივარ როგორც უფლებების პოლიტიკის თეორიის მკვლევარი, ასევე როგორც უფლებადამცველი, რაც უკვე რამდენიმე თვეა, და მინდა ვისაუბრო უფლებების რადიკალურ პოტენციალზე, უფლებების კონტრაგემონიურ პოტენციალზე, თუ ეს იყო ჩემი კვლევის დროს ერთ-ერთი საინტერესო საკითხი ჩემთვის. დღეს უკვე ეს არის ჩემი ყოველდღიური სამსახური და მე სხვა მონდომებით ვინდა მიეროდეს უფლებების რადიკალურ პოტენციალს. მიუხედავად იმისა, რომ ხანგრძლივი ტრადიცია არსებობს მარქსისტულ ტრადიციაში უფლებების კრიტიკისა, სხვადასხვა მოძრაობა ქვეყნის სოფლის სხვადასხვა კუთხეში აგრძელებს თავის წუხილების და ხედვების სწორედ უფლებების ენაზე არტიკულირებას, და ეს და გარკვეულ წარმატებასაც ახდენს ამ მიმართულებით, და ეს აცდენა კრიტიკულ თეორიასა და კრიტიკულ პრაქტიკას შორის, ჩემი აზრით მეტყველებს კრიტიკული თეორიის პრობლემურობაზე უფრო ვიდრე პრაქტიკაზე, და ჩემი მიზანიც ის არის, რომ ასენად დაუპირისპირდე ამ სკეპტიციზმს უფლებების მიმართ, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ქართული კონფლიქტისთვის დღეს. ჩვენ არავად განებივრებულები რაღაცა რადიკალური სოციალური მოძრაობებით სამწუხაროდ, მით უმეტეს ისეთი მოძრაობებით, რომლებიცაც კრეატიულად იყენებენ უფლებების ენას, თუმცა რაღაცა ჩანასახის სახით, რაღაცა კონტურები, რაღაცა კონტრაგემონიური მოძრაობისა, ჩემი აზრით ჩანს, თუ ეს არ ვიცი, რომ ჩემი კეთილი სურვილი არის, ჩანს ეს ჰესეთთან დაპირისპირების კონტექსტში. იგეგმება 150-მდე ჰესის მშენებლობა ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში. ეს არის საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების ფულით, კერძო კომპანიების მიერ აშენებული ჰესები, რომელსაც განათლებას უდგას სახელმწიფო, რომელიც დაკავშირებულია ძლიანი პროექტი ძალიან ბევრ ეკოლოგიურ, ეკონომიკურ, სოციალურ პრობლემასთან, და ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ აყენებს როგორც ადგილობრივებს, ისე სახელმწიფოს მთლიანად, და მიუხედავად ამ საფრთხეებისა არის რაღაც ტიპის პოტენციალი საზოგადოების პოლიტიზირების კუთხით, არის რაღაცა ასე ვთქვათ შესაძლებლობები იმისა, რომ რაღაცა ესეთი უკვე ჩანს, ასე ვთქვათ, ჩანასახის სახით, რომ ეს არ არის უბრალოდ დაპირისპირება, ნეგატიური პროექტი დაპირისპირება ჰესეთთან, არამედ არის რაღაცა ტიპის ცდელობა ქვემოდან წამოსული განვითარების ალტერნატიული ხედვების შემუშავებისა, და საბოლოო ჯამში არის შესაძლებლობა ეს, ხო, ანუ ხედავთ, რომ სხვადასხვა რეგიონში ეს მოხდება მობილიზება ადამიანების და მათ შორის ცდელობები არის ამ რეგიონებს შორის აქტივისტური ქსელების გაკეთების, და ეს ყველაფერი ტოვებს იმედს, რომ ეს მოძრაობა შეიძლება ჩამოყალიბდეს რაღაც კონტრაჰეგემონიურ მოძრაობად, თუმცა საჭიროება არის ამავე დროს იმისა, რომ ამ მოძრაობას რომ გამოსვლებს ამ აქტივისტებს ჰქონდეთ რაღაც ტიპის გამაერთიანებელი, რაღაც ჩარჩო, რაღაც ქუდი, რაღაც დისკურსი, რომელიც გასაგებს გახდიდა ფართე საზოგადოებისთვისაც მათ მოთხოვნებს და მათ მოთხოვნების საფუძვლებს, როგორც ადვოკატირებას ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან გაამარტივებს. ასეთი ქუდი თუ ასეთი ჩარჩო ჩემი აზრით შეიძლება იყოს სწორედ უფლებები, მიუხედავად იმისა, შესაძლებელია სხვა ჩარჩოების გამოყენება, სხვა იდეოლოგიების და დისკურსების გამოყენება, ეს ვისაუბრებ უფლებების პოტენციალზე.
და რამდენიმე არგუმენტს ჩამოვთვლი იმისთვის, რომ ხოს სასწაულთან მსხვილ არგუმენტს ჭირდება, რა თქმა უნდა, და საფუძვლია დამოუკიდებელი, მაგრამ მამისდრო თავისთავად არ არის, უბრალოდ ჩამოვთვლი ამ არგუმენტებს იმისთვის, რომ იცოდეთ, რომ ესეთი არგუმენტები არსებობს და შემდეგ გადავალ ორი ტიპის უკლებების ორი ტიპის პოლიტიკაზე ვისაუბრებ, რომელთა შეთავსებით ჩემი აზრით შესაძლებელია მაქსიმალურად გამოვწუროთ ეს კონტეგემონიური პოტენციალი უფლებებს. რა არის ეს არგუმენტები? პირველი ის, რომ ადამიანის უფლებები, უფლებების ზოგადად უნივერსალურობას გულისხმობს, ადამიანს აქვს უფლებები, იმიტომ რომ არის ადამიანი, ან რა კონსტიტუციურ უფლებებზე თუ საუბრობთ, რაც მოქალაქეების თანაბარ უფლებებზე და მნიშვნელოვანი აქ ის, რომ ეს უნივერსალური ენა შესაძლებელს ხდის, რომ სხვადასხვა ინტერესის, სხვადასხვა მსოფლმხედველობის, სხვადასხვა საჭიროების და პრობლემების მქონე ადამიანები გაერთიანდნენ სხვადასხვა გეოგრაფიული ადგილებიდან და რაღაცა გაერთიანდნენ ამ საერთო ჩარჩოს ქვეშ. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი უფლებების სასარგებლოდ არის ის, რომ უფლებებს თანახმას ვალდებულებების ენა, განსხვავებით მაგალითად საჭიროებების ენისგან, რომელიც თავისთავად არ გულისხმობს იმას, რომ ვიღაც არის ვალდებული და აკმაყოფილოს ეს საჭიროება, უფლებების ენა გულისხმობს ასეთ სოციალურ ურთიერთობას და შესაბამისად პოლიტიკურად უფრო ეფექტური არის. გარდა ამისა, ღირებულების კატეგორიები შემოაქვს უფლებებს. უფლებები ეს არ არის მხოლოდ რაღაცა მოგებაზაგების კალკულაციის საკითხი, როცა მაგას საქმე ეხება საკვებს, როგორც უფლებას, ხო, რომელიც შეიძლება გადაიწონოს სხვა ტიპის კალკულაციით, ან საქმე გვაქვს რაღაც ადამიანის ღირსების დაცვისთვის აუცილებელ მექანიზმთან. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია, რომ უფლებები არის ესეთი ფართოდ გავრცელებული ენა, რომელსაც იყენებს როგორც ძალაუფლებას, ასევე ძალაუფლებასთან დაპირისპირებული მხარეები და შესაბამისად მთავარი მალეგიტიმირებელი ენა არის ეს ძალაუფლების ერთ-ერთი უფლებები და ეგივე ჰეგემონის თეორიას თუ მიყვებით, ჰეგემონიური წყობა იყენებს ამ უნივერსალურ წევებს იმისთვის, რომ ლეგიტიმაცია ყოველს რაღაცა სუბალტერნულ გარიყულ ჯგუფებთან, მიუხედავად იმისა, რომ ეს უნივერსალობა ყოველთვის არის ხალბი, იქიდან გამომდინარე ის უფლებების განხორციელება არის ძალიან პარტიკულარისტული, ეს აცდენა დეკლარირებულ და რეალიზებულ უფლებებს შორის ქმნის მას შორის ამ პოტენციალს პოლიტიკური ქმედებისა. და შესაბამისად შეგვიძლია გავრიგოთ უფლებები როგორც რაღაცა სივრცე, ველი, ბრძოლის, რომლის შინაარსიც არის უფლებების, ვინგან საზღვრავს უფლებების ფორმას, უფლებების შინაარსს და ასე შემდეგ. ეს არ შეეხებოდა ზოგადად ასე უფლებების პოტენციალს ან არსებულ წყობასთან დაპირისპირების კუთხით, რაც შეეხება კონკრეტულად ნეოლიბერალურ წესრიგთან დაპირისპირებაში. აქ შეიძლება ორი თეზისი გამოვყოთ. ეს არის ნეოლიბერალიზმის და დემოკრატიის, შესაბამისად ნეოლიბერალიზმისა და სოციალური სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებების შეუთავსებლობის თეზისი. მაგალითად, ეს ბევრი ავტორი წერს ამაზე და ეს რაღაცა მზარდი ავტორიტარული ტალღა გლობალურ პოლიტიკაში არის ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, მოყავთ ხომ ერთ-ერთ ნიცებულებად, როგორც ამ ნეოლიბერალური გლობალიზაციის შედეგისა. გარდა ამისა, ქართულ კონტექსტში შეგვიძლია იგივე სააკაშვილის მართველობა ქართული კონტექსტის გათვალისწინებით წარმოვიდგინოთ, როგორც ეს რაღაცა პროექტი, რომელიც აუცილებლობით და შემთხვევითობით იწყებდა რიგი უფლებების დარღვევისა, საუბრობს სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებებზე, როგორც არის მაგალითად სამართლიანი სასამართლოს უფლება, საკუთრების უფლება, მათ შორის, ხო, ანუ ეს არ იყო რაღაცა შემთხვევითობა, რაღაცა გადაცდომა, თუ რაღაც პოლიტიკური ნების არარსებობა, არამედ რაღაცა სტრუქტურის ლოგიკიდან გამომდინარე აუცილებლობა. და შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკუთრების უფლებაც კი სააკაშვილის პროექტის ფარგლებში შეიძლება და გამოყენებულიყო როგორც რადიკალური უფლება. მეორე თეზისი, ეს არის ნეოლიბერალიზმის სოციალური უფლებების შეუთავსებლობა, რომელზეც ჩვენი დღევანდელი მომხსენებელი პროფესორი პატნაკი საუბრობს ეს თავის სტატიაში, საუბრობს ამ დაპირისპირებულ ლოგიკებზე სოციალური უფლებებისა და კაპიტალიზმისა, დეკომოდიფიკაციისა და კომოდიფიკაციის ლოგიკას შორის და საუბრობს იმაზე, რომ სოციალური უფლების, როგორც უფლების გამყარება და მოპოვება, ეს არის კაპიტალისტთან კაპიტალიზმზე რაღაცა ტიპის გამარჯვება, რომელზეც შეიძლება დაფუძნდეს მომავალი გამარჯვებები და ასე შემდეგ, მომავალი ბრძოლები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, თანახმავს
თქო თანახავს უფლებებს ძალიან ბევრი ბევრი გამოწვევა და პრობლემა რაც ხდება ხოლმე საფუძველი ამ კრიტიკისა. ყველას ახლა ალბათ ვერ მოასწრებ ერთი მთავარი და გამოყვესა დეპოლიტიზაციის დეპოლიტიზირების საფრთხე. ხშირად უფლებები გვესმის და ვიყენებ ძალიან ვიწროთ და ვიყენებთ ძალიან ლეგალისტურად უფლებების ენას, განსაკუთრებით საქართველოში თქვენად მონოპოლიზირებული აქვს უფლებები, სამართლებრივი აზროვნების უფლებების ენა და აღარ რჩება პოლიტიკური ქმედებისთვის სივრცე. პრობლემა, რაც ამასთან ძდევს, არის ის, რომ ძალიან ზედაპირულ პრობლემებს უპირისპირდებით, ისევ ვიგრო დაუბრუნდით იგივე საერთაშორისო მართლობის მაგალითს, რომ ზემოთ მოვიყვანეს, საუბარია ხოლმე ისევ იმაზე, რომ დავიცვათ უფლებები, ვითხოვთ რაღაც სამართლიან სასამართლოს უფლებას და უპირისპირდებით კვალიფიკაციის არარსებობა საზოგადოებრივ სისტემაში თუ რაღაც კორუმპირებულ ადამიანებს და არ უპირისპირდებით იმ სისტემურ ლოგიკებს, რომელიც იწვევს უფლების დარღვევას აუცილებლობით. ხო, ანუ რეცითო საუბრობთ რაღაცა სიმპტომებზე და არ უპირისპირდებით იმ მანქანას, რომელიც იწვევს, რომელიც ქმნის წინაპირობებს უფლების დარღვევას. სწორედ ამ საფრთხეების გააზრებით, ასევე წმენით უფლებების რადიკალური პოტენციალის ამინდეს ორი ტიპის უფლებების პოლიტიკა გამოყო, რომელსაც განვასხვავებ სტრატეგიასა და ტაქტიკას შორის განსხვავების ჭრილში, ანუ განვასხვავებ უფლების სტრატეგიულ პოლიტიკას და უფლების ტაქტიკურ პოლიტიკას და მე ამას რაღაცა შეთავსების სახით წარმოგიდგენთ. პირველი ანუ როგორ განსხვავებას ვაკეთებ, სტრატეგიული საკითხები არის საკითხები, რომელიც ეხება ისეთ სოციალურ ურთიერთობებს, რომლებიც ქმნიან სტრუქტურ ფუნდამენტურ სტრუქტურებს, არსებული წყობის და სტრატეგიული ქმედება უპირისპირდება სწორედ ასეთ ფუნდამენტურ სტრუქტურებს, მაშინ როდესაც ტაქტიკური ქმედება არის რაღაც წარმავალი შემთხვევითი ამ არაუცილებელი პოლიტიკური კონფლიქტების კონფლიქტებს ეხება და რაღაც კონკრეტული ბრძოლების მოგებაზე არის ორიენტირებული, როგორც რაღაც კონკრეტული არჩევნები იქნება თუ იგივე ჰესების შემთხვევაში იქნება ეს რაღაცა კონკრეტული ჰესის შეჩერება თუ რაღაც სწორი მიმართულების მიცემა ამ პროექტისათვის, ხო? ანუ აქ განსხვავება მინდა გავაკეთო ტაქტიკა უცდებობით არ არის ლიმური სტრატეგიაზე, ამ ტაქტიკა შეიძლება იყოს ტაქტიკური ქმედება შეიძლება იყოს ძალიან პრაგმატული კონკრეტული ბრძოლის მოსაგებად, მაგრამ არ უკავშირდებოდეს რატომ მოქმედებას, ამ პირიქით ანტისტრატეგიული ციკლს რაღაც გაკეთებით. რას ნიშნავს მაგალითად სამ სტრატეგიულ პოლიტიკაზე გადა უფლებების ორი სიტუაცია, რა არის ტაქტიკური ქმედება, მაგალითად უფლებების გამოყენების ტაქტიკურად გამოყენების მაგალითი. იგივე ესეთ შემთხვევაში ძალიან აქტიურად იყენებენ საკუთრების უფლებას დღეს საქართველოს სხვადასხვა კუთხეში და საკუთრების უფლებას, ხო, და შესაძლებელია სწორედ ეს რაღაცა არსებული უფლების გამოყენებით რაღაც ტაქტიკური გამარჯვების მიღწევა. გარდა ამისა, უფრო საინტერესო ჩვენი ფორუმის ფარგლებშიც უფრო საინტერესო მაგალითი ტაქტიკური პოლიტიკისა უფლებების არის ისასაც უწოდებენ ხოლმე უფლებების გამდაბიოებას, ვერნაკულარი თარგმნა როგორც დაბიო, ან გაპოპულარულებას, რაც გულისხმობს იმას, რომ საერთაშორისო სტანდარტების გადმოტანა ხდება კონკრეტულ კონტექსტებში, კონკრეტულ რაღაცა გადაკეთება და შეცვლა ხდება კონკრეტული ისტორიების, კულტურების, კონტექსტების გათვალისწინებით. ამის კარგი მაგალითია სწორედ ეს საკვებს უნიტეტის ბრძოლის პროცესი, როცა ეს საკვებზე უფლების საერთაშორისო სტანდარტი მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში დაწყებული სამხრეთ ამერიკიდან დამთავრებული ინდოეთის ადგილობრივმა გლეხებმა მოახერხეს გამდაბიოება სწორედ ამ საკვების უფლებისა, რაც გამოიხატა იმაში, რომ საკვების უფლება თუ იყო კონცენტრირებული მხოლოდ რაც კვების საკითხზე, შემოვიდა სხვა ასპექტები, კულტურული ასპექტები, სოციალური ასპექტები, ეკოლოგიური ასპექტები საკვების და შესაძლებელი გახდა ახლიდან გამომდინარე, რომ ადგილობრივები დაპირისპირებოდნენ საკვების უფლების აი ამ ორი გადაკეთებით, დაპირისპირებოდნენ აი გლობალურ მოდელს საკვებისა, რომელსაც უწოდებენ საკვებს არსაიდან, როდესაც არ ვიცით საიდან მოდის საკვები, ვინ აწარმოებს, ვინ არის დისტრიბუტორი და ასე შემდეგ და შემოიტანათ ეს
დემოკრატიის ელემენტი, ანუ კონტროლი, საუცილებლობა საკვების წარმოებასა და დისტრიბუციაზე და რაღაცა ესეთი ჯაჭვის გაკეთება საკვების კულტურასა და დემოკრატიას შორის, ხო? მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ერთი მიმართულების დინება, ანუ ეს არ არის რაღაცა საერთაშორისო სტანდარტის აღება და რაღაც კონტექსტში მორგება, მეორე მიმართულებითაც მიდის, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს. ეს დინება იმაგებით, რომ სწორედ აი ესეთი სხვადასხვა კუთხეში გამდაბიოებული საკვების უფლების გაერთიანების ტრანსნაციონალურ ასპარეზზე შეიქმნა საკვების სუვერენიტეტის იდეა და საკვების სუვერენიტეტზე უფლების იდეაც. ხო, ანუ ეს აღსულ კუგება არის ამ მოძრაობას შორის, თუმცა ესეც რჩება ამედავზე მხოლოდ ტაქტიკურ მოქმედებებად და მინდა გადავიდეს სწორედ ამ სტრატეგიულ მოქმედებაზე და შესაბამისად მნიშვნელოვანზე გამოუკვეთო რამდენად მნიშვნელოვანია ტაქტიკური პოლიტიკის მიღმა საბოლოო ჯამში ამ სტრატეგიულ პოლიტიკაზე. სტრატეგიული პოლიტიკის მაგალითი არის ისასაც უწოდებენ ხოლმე რღვევების სტრატეგიას. სტრატეგია, რომლის მიზანი არის გამოავლინოს რაღაცა შიდა წინააღმდეგობები არსებული წყობის რაღაცა წინააღმდეგობები, რომელთა გადალახვაც არსებულ წყობაში არის შეუძლებელი. ამის კარგი მაგალითი არის სწორედ ისევ და ისევ საკვების სუვერენიტეტისთვის მებრძოლი მოძრაობის მაგალითი, როცა საკვების უფლება, მიწის უფლება, სხვა უფლებები გამოყენებული იქნა იმ მიზნით, რომ დაფიქსირებული იყო არსებულ სისტემაში, არსებულ გლობალურ საკვების გლობალურ სისტემაში ამ უფლებების რეალიზების შეუძლებლობა. ანუ ამის დემონსტრირება მოხდა პოლიტიკური, რამაც შესაძლებელი გახადა არა უბრალოდ რაღაცა ესეთი ტაქტიკური დაპირისპირება რაღაც ამ ნეოლიბერალურ გლობალურ საკვების სისტემასთან, არამედ ალტერნატიული განვითარების, ალტერნატიული ხედვების ფორმირების ის შექმნა სივრცის პოლიტიკა. ხო, ანუ რა დავამთავროთ, ეს შეთავსება უფლებების ტაქტიკულ და სტრატეგიულ პოლიტიკას შეიძლება სწორედ პროდუქტიული აღმოჩნდეს ჩვენს კონტექსტში ადგილობრივი და მათი მხარდაჭერების მობილიზების, არსებულ წყობასთან დაპირისპირების და ალტერნატიული წარმოსახვების და ხედვების ლეგიტიმაციის კუთხი და მათ შორის ორგანიზაციები, რომლებიც, ну, აქტივისტები და მათ შორის ორგანიზაციები, როგორც არის EMC, ჩემი აზრით, მათი როლი არის დაეხმარონ ადგილობრივებს ამ ჩარჩოს ძიებაში, დაეხმარონ ადგილობრივებს ამ ღვევის წერტილების პოვნაში და შეათავსებინონ ტაქტიკური პოლიტიკა, სტრატეგიული პოლიტიკასთან უფლებებისა. დიდი მადლობა.